PD plus jāsaka, kad šreibat tavukis krēbā imitom mērur minda davātais tīro presentēšan lēti, mē āršķen izlija presentēšan lēri davātais tīro klientis gārēši, anu mē āršķen izlija, kad sātēsto aplikācija davāpēno, anī gīvē āt, anu gāčevis sašole bārāma, imitom esēņ, ორივე მიმართულებით ორივე არიან ერთმანეთზე დამოკიდებული. Reusability-ით ისეც იგივე არის, ანუ მე არ შემიძლია ერთი კლიენტი მოვაძრო და დავასვა მეორე კლიენტი თავზე, იმიტომ რომ ჩემი presentation layer-ი ძველ კლიენტზე არის დამოკიდებული. Ანუ ორმხრივი დამოკიდებულება layer-ებს შორის, რომელიც ესეთი არ ნიშნავს layer-ებად დაყოფას. Შრეების ვიზუალიზაციაზე მინდა ერთ-ორი საკითხი გითხრათ. ერთ-ორი სიტყვა გითხრათ. როგორც წესი, შრეების ვიზუალიზაციას ახდენენ ისრების საშუალებით, მიმართულება არის როგორც წესი დამოკიდებულების მიმართულება. აგრეთვე აწყობენ ხოლმე აგურებად ერთმანეთზე, ამ შემთხვევაში გულისხმება ზედა შრეები დამოკიდებულია, უბრალოდ ქვედა შრეები დამოკიდებულია ზედა შრეებზე. ანუ ფაქტობრივად უხილავი ისრები არის ამიტომ ქვემოთ გავლებული. ეს ერთმანეთზე აწყვია. Უფრო ცუდი სტილი არის აი ესეთი ტიპის დიაგრამი, მაგრამ სამწუხაროდ ხშირად ხდება, როდესაც აგურები ერთმანეთზე კი არ არის დაწყობილი, არამედ ერთმანეთზე გვერდზე არის დაწყობილი, აი როგორც ეს. ამ შემთხვევაში არ იცი რა ტიპის დამოკიდებულებაა ახლა კლაიენტსა და ბიზნეს ლეიერ შორის, პრეზენტეიშნსა და ბიზნეს ლეიერ შორის, ანუ ის არის რომელი მიმართულებით მიდის. მაგრამ როგორც წესი იგულისხმება ზემოდან ქვემოთ, მარცხნიდან მარჯვნივ. Ანუ აქ აი ესეთი ისრები არის მარცხნიდან მარჯვნივ, მარცხნიდან მარჯვნივ უხირავი ისრები. ესეთ დიაგრამებზეც შეხვდებით და არ გავიკვირდები. ხანდახან ლერების დიაგრამაზე, ის ლერების დიაგრამაზე ერთმანეთზე დაწყობით გამოხატავენ დამოკიდებულებას და კიდევ უხატავენ ისრებს. ამ შემთხვევაში არ უნდა დაიბნენ ამ ისრებს, აქვთ სხვა ფუნქცია და გამოხატავენ სხვა რამე. ამ დიაგრამაში მაგალითად გამოხატავენ ინფორმაციის დინებას. ანუ საიდან როგორ მიდის პაკეტები, როგორ მიედინება ერთი მიმართულებიდან მეორე. ანუ ეს ისრები, რომელიც ამ დიაგრამაზეა, ერთმანეთში დამოკიდებულებას არ გამოხატავს შრეებს შორის. ახლა შრეების სტრუქტურას და ვარიანტებს მიუბრუნდეთ. არსებობს მკაცრი შრეების სტრატეგია და რელაქს, ანუ შესუსტებული ლეირინგის სტრატეგია. რას ნიშნავს ეს? ორივე არის მიღებული და გამოიყენება პირველ შემთხვევაში. ლეირები ურთიერთობენ მარტო თავის მეზობელთან და შესუსტებული შემთხვევაში ლეირი ურთიერთობს თავის ქვემდგომთან ან თავის ქვემდგომის ქვემდგომთან. ანუ მარტივად რომ ვთქვა, ეს არის strict leiringი. Და ეს არის relaxed layering. ანუ პირველ შემთხვევაში თუ შეხედავთ client-ი ეურთიერთება მარტო presentation layers, ამ შემთხვევაში ეურთიერთება როგორც presentations, ასევე business და ასევე data layers. ამ შემთხვევაში მაინც მნიშვნელოვანია, რომ ორ მხრივი კავშირები არ დამყარდეს. ისრები მაინც მიდის ერთი მიმართულებით. უპირატესობა, რომელს რა უპირატესობა აქვს? რა თქმა უნდა, relaxed layer, strict layer-ის უფრო დიდი უპირატესობა აქვს, იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ თუ გვინდა გამოვცვალოთ business layer ამ შემთხვევაში, ხო? შევცვალოთ ახლით. ან გავაფართოვოთ. ჭირდება მხოლოდ ორ ადგილას, ერთ ადგილას კორექტურა, ანუ presentation layer-ში. ამ შემთხვევაში თუ ვცვლით business layers, ჩვენ გვჭირდება კორექტურა როგორც presentation layer-ში, ასევე client layer-ში. ანუ ორივე შემთხვევაში უფრო მეტად. უარესი არის მაგალითად data layer-ში თუ ვახდენ რაიმე ცვლილებს, ჭირდება სამივე დონეზე adjustment-ის გაკეთება. relaxed-საც თავისი პლუსები აქვს. პლუსები იმაში მდგომარეობს, რომ ამ შემთხვევაში არ არის საჭირო ეგრეთ წოდებული wrapping-ი და tunneling-ი. ანუ ძალიან ხშირად ხდება ისე, რომ რაღაც კონკრეტული ოპერაციის ჩასატარებლად, მაგალითად business layer-ი არანაირ მოქმედებას, მონაცემებზე არ აკეთებს,
და უბრალოდ ამ მონაცემებს პირდაპირ ერთ-ერთში შეუცვლელად ატარებს ზემდგომ ლეერისკენ ან პირიქით და ამ შემთხვევაში მაინც იწერება შესაბამისი მეთოდი, შესაბამისი ვრეპერი, რომ ეს ინფორმაცია გაატაროს. Relax layering-ის შემთხვევაში ვრეპერი აღარ არის საჭირო, იმიტომ რომ მაგალითად კლაიენტი პირდაპირ ელაპარაკება data layer-ს და პირდაპირ უგზავნის მას ამ ინფორმაციის პაკეტს და არ ჭირდება სამი შრის გატარება, ეს როგორც წესი გვაძლევს წარმადობაში მოგებას. Magram mogeba tsarmadobashi martlats mnishnelomani unda iqos da martlats essentsialuri unda iqos es anu es datmoba ro gaadeton indoro es gzgudavs imashi rom es gzgudavs sva sakitkhebshi iseti rogort ari testirebadoba skalirebadoba da ase shemdeg tsodati upro detalurad ro gaugveulebavit amashe moviqane magaliti es aris androidis arkhitektura და აბა ვინმეტყვის ამ დიაგრამაზე სად არის relaxed layering-ი გამოყენებული? აი, ქვედა წვანე. აი, მეორე წვანე სულ არის ასე. წვანე რო ფაშირდება სულ ქვედას. ნახეთ. ხო. ეს არის strict-ი და ეს არის relaxed-ი, ხო? და რო დაუპირდეთ, ეს არის ტელეფონის აპლიკაცია. ტელეფონის აპლიკაცია, ანუ როგორ მუშაობს Android-ის ქვე სისტემა, რომელიც საშუალებას გვაძლევს სატელეფონო ზარები განვახორციელონ. და როგორც ირკვევა, თვითონ ეს ლეერი ლაპარაკობს კერნელის და დრაივერების გავლის გარეშე პირდაპირ ლაპარაკობს პროტოკოლთან, რომელიც პასუხს აგებს თვითონ ჩიპსეტის დონეზე ტელეფონის აპარატთან მუშაობაზე, ანუ GSM ჩიპთან. ამის მიზეზი ის არის, რომ ეს არქიტექტურა მაგალითად არ იყო ესე გაკეთებული Windows CE-ში. ძველი Windows CE მობილური ტელეფონები რომ იყო Windows ოპერაციული სისტემით, იქ მთელი ტელეფონია, ანუ ჩემი მის გარდაქმნა სიგნალად და პირიქით მიმდინარეობდა აპარატულად პროცესორში კერნელის გავლით. ეს იმას იწვევდა, რომ პროცესორი როცა იყო გადატვირთული, ხმის ხარისხის წყდებოდა და საშინლად უარესდებოდა. ამ შემთხვევაში, როდესაც თქვა იგივე აპლიკაცია პირდაპირ ელაპარაკება დაბალი დონით ჩიპის დრაივერს, ხო? იმის რისკი, რომ თქვა აპლიკაცია ან ოპერაციული სისტემის შენელებან დაკიდება გამოიწვევს ლაპარაკის ხარისხის გაუარესებას ან პირიქით რო ლაპარაკის გამო შენელდება პროცესები არის უფრო ნაკლები. ანუ ამ შემთხვევაში უარი თქვეს ამათმა ლეიერინგზე სპეციალურად, იმიტომ რომ იცოდნენ რას აკეთებენ. ანუ შეიძლება დასაშვებიან მხოლოდ მაშინ, როცა სანსო დიდი მოგება მიიღება წარმადობაში. კარგი. გავაგრძელოთ. ძალიან ხშირად შრეების შიგნით აგრეთვე გამოიყოფა კომპონენტები. ხშირია ერთი და იგივე შრეში რამოდენიმე მსგავსი აბსტრაქციის ხარისხის მქონე კომპონენტი, რომლებსაც პრინციპში არაფერი საერთო ერთმანეთთან არ გააჩნიათ. ანუ ერთმანეთზე არც დამოკიდებულები არიან ერთმანეთზე, არც ერთმანეთთან კომუნიცირებენ და ისმის ბუნებრივი კითხვა ამ შემთხვევაში რა კრიტერიუმით ვახვედრებთ ამ კომპონენტებს ერთი და იგივე შრეში. ასე რეალურად თითქმის ინტუიციური და მარტივი არის, როდესაც ეს ობიექტები, ასე ვთქვათ, ერთი და იგივე ენაზე ლაპარაკობენ, ემორჩილებიან ერთი და იგივე კანონებს და ყავთ ერთი და იგივე მეზობლები სხვა შრეებში, მაშინ ისინი მიუხედავთ იმისა, რომ ურთიერთდამოკიდებულები არ არიან, ხდებიან ერთ შრეში. ანუ ერთი და იგივე შრის კომპონენტები, როგორც წესი, ერთმანეთთან ძლიერ არიან დაკავშირებული, მაგრამ ხანდახან გვაქვს აღერთვე შემთხვევები, რომ ერთი და იგივე შრეში შეიძლება კომპონენტები მოხვდნენ, რომლებსაც საერთოდ არაფერი არ აქვს საერთო. ამ ჩვენებ მინდოდა მე TCP/IP ლეერის
კომპონენტების მაგალითზე, მაგალითად HTTP და FTP პროტოკოლები საერთოდ არ იცნობენ ერთმანეთს. მაგრამ აინც არიან ერთ ლეიერში მოხვედრილი. რატომ? იმიტომ რომ ორივეს ყავთ ერთი და იგივე ქვედა მეზობელი, რომელიც არის TCP/IP პროტოკოლი და იგივე ზედა მეზობელი, რომელიც არის იგივე ბრაუზერის აპლიკაცია. ანუ ბუნებითაც მსგავსები არიან, საკმაოდ მსგავსად ფუნქციონირებენ, ამ ორი აბსოლუტურად განსხვავებული ფუნქცია, ამიტომ მოხვდნენ ერთ ლეიერში. კიდევ მინდოდა რამოდენიმე სიტყვა მეთქვა შრის კომპონენტების შესახებ, ანუ შრისში შეიძლება აღმოჩნდეს კომპონენტები, რომლებსაც არ აქვს ფუნქციები, მაგრამ საჭირო არიან იმისთვის, რომ შრის სხვა კომპონენტებმა იფუნქციონირონ. მაგალითად, აზრი აქვს შრის შიფტი სუპერტიპების შექმნას, ანუ საბაზო ტიპების შექმნას, რომლებიც რაღაც საერთო ფუნქციონალობას შესთავაზებენ შრის სხვა კომპონენტებს. აზრი აქვს აგრეთვე აბსტრაქტული ინტერფეისების შემოღებას, რომლებიც იმისთვის არიან, რომ კომუნიცირონ სხვა შრეებთან. ამაზე ალბათ ლექსში გააკეთებთ მეც. ინტერფეისები ძალიან მნიშვნელოვანია შრეებს შორის კომუნიკაციისთვის და არსებობს ორი სხვადასხვა ვარიანტი შრე ინტერფეისების და შრის ფასადი. შრის ფასადზე მინდა ახლა ერთი ორი სიტყვა გითხრათ. ფასადის პატერნი ალბათ გავლილი გაქვს ზოგადად და მდგომარეობს იმაში, რომ ფასადის ერთ მხარეს გვაქვს სამი სხვადასხვა კომპონენტა, მაგრამ ფასადის მეორე მხარეს მდგომი კომპონენტები ამ სამს ვერ ხედავს და ხედავს მათ მხოლოდ ერთი ფასადის მიღმა. და ფასადი თვითონ წყვეტს, როგორ გადაანაწილოს ეს დაკვეთები ლეირში, მდგომ სხვა კომპონენტებზე. ანუ ძალიან მოსახერხებელია ხოლმე იმისათვის, რომ ლეიერმა მეორე ლეიერის შესახებ ძალიან ბევრი დეტალები არ იცოდეს, შევქნა ფასადი, რომელიც ქმნის საშუალებას, აი ამ ერთი ლეიერიდან მეორე ლეიერში ამახორციელოთ ამოძახებები მარტივი და ერთი ცენტრალური ადგილიდან. კარგით, სამშემდეგ თემაზე გადავალთ. შეკითხვები? არ არის შეკითხვები. შრეების შორის კომუნიკაციის მოდელები. პრინციპში შრეების შორის კომუნიკაციის მოდელები გვაქვს ორი მოდელი, როდესაც ინფორმაცია ბრძანებები, ასე ვთქვათ, გამოძახებები მოედინება ზემოდან ქვემოთ და ინფორმაცია ქვემოდან ზემოთ, ანუ ზედა ყველაზე ზედა შრე აკეთებს გამოძახების ინიციირებას, მოითხოვს რაღაც ინფორმაცია. ქვედა შრე პასუხობს მას, თუ ამას შეძლებს, თუ მას არ გააჩნია საკმარისი ინფორმაცია, მართავს კიდე უფრო ქვედა შრეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ქვემოდან ბრუნდება უკვე მზა ინფორმაცია, რომელიც შრეების გავლენდება და უფრო დეტალირდება და ადის ყველაზე ზედა შრეზე. ძალიან ტიპიური შემთხვევა არის, მაგალითად ეს model view controller, ყველა მიცით, ეს არის დიაგრამა, რომელიც რაღაც კონკრეტს გამოხატავს, რომელიც არის ვებ აპლიკაცია, სადაც ბრაუზერი ეურთიერთება კონტროლერს, მოდელს და ვიუს. დიდი ანაფერი არის გადატანილი შრეები სეკვენს დიაგრამაზე. ანუ სეკვენს დიაგრამის lifelines კი არ შეესაბამება კლასები, არამედ შეესაბამება უკვე შრეები. თვითონ sequence diagram-ა ასახავს შრეებს შორის კომუნიკაციას. თუ დავაკვირდებით, ყველა ის არის, ანუ ყველა უცხო ის არის, ეს აბანო გამოდგას მიმართულია მარცხნიდან მარჯვნივ. ამის გარდა, რა თქმა უნდა, ეს არის შრის შიგნით გამოძახება და წვეტილი ისრები, რომლებიც დაკავშირებულია return-თან, მიმართებიან ქვემოდან ზემოთ. ანუ ეს ფაქტიურად იმას ნიშნავს, რომ ეს არის აბსოლუტურად ცალსახა top down კომუნიკაცია შრეებს შორის. განვიხილოთ მეორე ვარიანტი, რომელიც არის model view controller-ი უპირველეს ყოვლისა GUI აპლიკაციაში.
და რომელი მეტყვის აქ bottom up-ი რომელი არის? რომელი ის არის bottom up-ი? ამას გულით თქვენდი? აი. აა. აი, მე ვიტყვი, ახლა ყველა სხვა სხვა თემა არის. რომელიც მე არ მომწონს რეალურად. აი ეს ხოლი update model არის რეალურად ეთორი. ანუ უნდა იყოს უწყვეტი ხაზი. For changes as at ცვლილებებზე მოდის ეს update model. ანუ ინიცირებული არ არის ქვედა ლეერისგან, ანუ არის რაღაც goal-ის report. Notify changes ამ შემთხვევაში არის ინიცირებული Как кисне что там? А, марат же лоут при 17 იყო. Кавагделот. Ано 17 იყო, кайди да рангуй. Хода эс ано им შემთხვევაში, когдасан сулилебების фиксиრება ხდება ქვედა ლეერში და მათი პროპაგირება უნდა მოხდეს ზედა ლეერებში. Ам შემთხვევაში არის bottom up კომუნიკაცია. რა ვიცი, მაგალითად, გაქვთ გახსნილი ფაილო სისტემას უყურებთ და ამ ფაილო სისტემაზე შეიქმნა ფაილი სხვა აპლიკაციიდან და ეს გამოჩნდა თქვენს ფაილების სიაში. ეს არის ტიპური bottom up კომუნიკაცია, ანუ ქვედა ლეერმა დააფიქსირა ცვლილება, შეატყობინა ზედა ლეერს და ყველაზე ზედა ლეერმა ამისი დახატვა ეკრანზე. ეხა მინდა ესეთი კითხვა დავისვათ, რომ ნიშნავს თუ არა ის, როდესაც გვაქვს bottom up კომუნიკაცია, რომ ქვედა ლეერი ელაბარაკება ზედა ლეერს, ანუ ქვედა ლეერი ამცნობს რაღაცას ზედა ლეერს. თან როგორც ქოლის პასუხს კი არა, არამედ თვითონ აქტიურად აცნობს. ანუ უნდა იცნობდეს თუ არა ამ შემთხვევაში ქვედა ლეერი ზედა ლეერს აუცილებლად და გვექმნება თუ არა ამ შემთხვევაში ბიდირექციონალური დამოკიდებულება და გვეკარგება ლეერინგის ფელი ფელი შეფლათები. რომელი არის? რომელი არტიდება? აწეს დამოკიდებულებას. დამოკიდებულებას და როგორ ვახერხებ ამას, რომ ქვედა ლეერიდან აქტიურად გამოიძახო ზედა ლეერი, მაგრამ მიუხედავად ამისა არ ისწონდეს ქვედა ლეერი ზედა ლეერს. მაგისთვის ახსენებთ პატერნები თქვენი, თქვენ რომელიც გაიარეთ, უბრალოდ თვითონ პატერნი თქვენთვის ალბათ ცნობილია, მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანი არის, რომ იცოდეთ, რომ ეს გამოიყენება ლეერების ცალმხრივი იზოლაციისთვის. ეს პატერნები ერთ-ერთი არის callback. ანუ callback-ი ნიშნავს იმას, რომ ზედა ლეერი იცნობს ქვედა ლეერის ინტერფეისს, იძახებს იქ მეთოდს და გადასცემს მას callback ფუნქციას, ანუ მიმთითებელს ფუნქციაზე, რომელიც არის მოთავსებული თავისივე ლეერის შიგნით და ქვედა ლეერს აქვს დამახსოვრებული ეს მიმთითებელი და საჭიროების შემთხვევაში იძახებს ამ მიმთითებელს უკან. ეს არის callback pattern-ი, რომელიც შეიძლება თქვენ იცით, რომ ეძახიან ლისენერებს ეგეთ რაღაცებს და კიდევ რამოდენიმე pattern-ი არსებობს. ეგეთი, რომელიც მაძლევს მე საშუალებას ზედა ლეერიდან, მაგრამ პრინციპში ერთ და იგივეზე არიან ბაზირებული, ზედა ლეერიდან მივცე ციტას კონსტრუქტორი, ანუ პარამეტრის საშუალებით ქვედა ლეერს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ სად უნდა დამირეკოს, როდესაც მას ჩემთვის ინფორმაცია აქვს. შეგიძლიათ აღვიარო, ბოშო და? არა, არა, ჯერჯერობი და. მე რაღაც ერთი. ხო, აი ფასადი რო იყო წინა სლაიდზე, ეგეც ამას ემსახურებოდა, ხო? ესე თუ არის. სადი უფრო ემსახურება იყოს, რომ გამარჯვდეს კომუნიკაცია. ხო, აი. ასე დიფრენ. ნასრომ
ეს დეტალები იგნეს დამალული იმისგან რა თქმა მეორე შრისგან. იმიტომ რომ ყველა ჩვენ შრისში გვაქვს 100 სხვადასხვა კომპონენტი, ხო? გადავალ აი ამ სლაიდზე, ხო? აი არ რამდენად კარგად ხედავთ მე არ ვიცი. პრეცვატიდან. აი ეს არის ფასადი. ჩვენ გვაქვს რამოდენიმე ბიზნეს კომპონენტი ამის ქვემოთ. Da, es business komponentebs svadasva ragatsas agetsebs. Da, am rogor tsesi am layerma arunda itsodes magati arseboba. Ar ari mistvis autsilebeli, magalitsad erti tvkad agetsebs gadaritsvobis menedjeri ari meore kreditebis da mesame ragatsis. Me uprobot magalitsad mainteresebs aks tu ara am adamians angarishte puli, tvkad sabanko aplikatsias tu gamitsuna, kho? Da აი ამ კლასებმა იციან ერთი კლასი პასუხისგებელი იმაზე, მისი საკრედიტო ანგარიში შეამოწმოს. მეორე კლასი პასუხისგებელი იმაზე, მისი საანაბრე ანგარიში შეამოწმოს. მესამე კიდე რაღაცა თქვა. იმის ნაცვლად რომ ეს ლეიერი წავიდეს და თითოეულ მათგანს ცალ-ცალკე კითხოს, ხო? უკეთებთ ფასადს, რომელიც უბრალოდ მალავს ამ ინფორმაციას და ზემოთ ძალიან გამარტივებულ მეთოდს თავაზობს. ზედა ფასად, რომელსაც ქვია შეამოწმე აქვს თუ არა ამ და ამ კლიენტს ნაშთი. ხო, კიდევ ერთი მომენტი არის ლეიერებსა და მალტიფაიერს შორის განსხვავება. ძალიან ხშირად ურევენ ტერმინოლოგიას ლეიერებსა და მალტიფაიერ აპლიკაციებს შორის. ვიდიმეს თუ აქვს იდეა იმის შესახებ, მალტიფაიერ ალბათ გაგიგონიათ და რა განსხვავებაა ლეიერებიან აპლიკაციასა და მალტიფაიერ აპლიკაციას შორის. მალტიფაიერ ფიზიკურად ყოფს აპლიკაციას ყოფს ფიზიკურად და ლეიერი ლოგიკურად. Right, twin. Ну, ანუ თავი კომპიუტერში არის მალტიფაიერის როლი. ამ პრეგრამაში აზრი მაგაზე არ გააჩნია, მაგრამ გავცემულებული აზრი ურთიერთდამოკიდებულება შეიძლება იყოს. რა არის? ბოლო რაიყო? ურთიერთდამოკიდებულება რა შემთხვევაში შეიძლება? ორლებს შორის, თქო, სამფროვი დამოკიდებულება უნდა იყოს. აღარ შეიძლება ალბათ შეიძლება. ორ დამოკიდებულება არ უნდა იყოს ლეიერ 2-ის. დე. თაერებზეცება ანალოგიური რაღაცა შეიძლება ორი დამოკიდებულება ანუ იგივე. თაერების თაობაზე, თაერები უფრო გამოხატავს ფიზიკურ გადანაწილებას. ანუ იმას რომ მაგალითად client tire-ი web აპლიკაციის შემთხვევაში, ხო, არის აბსოლუტურად ცალკე კომპიუტერი და გამოყოფილი არის საკომუნიკაციო მედიით ერთმანეთისაგან. და სხვანაირად არ შეიძლება. მაგალითად web server-ები უნდა იდგნენ firewall-ის უკან. application server-ების წინ და ამის გამო ფიზიკურად უნდა იყვნენ application server-ებისგან გამოყოფილი. ეს არის კიდევ ერთი tire. ხო და როგორც წესი ფაიერები მოცემ არის რაღაც სხვა პირდაპირ ფიზიკური ფიზიკური არქიტექტურის ანუსახვების გამო და ლეიერები და ამ შემთხვევაში ჩვენ აპლიკაცია ისე უნდა შევქმნათ რომ ჩვენი ლეიერები ამ ფაიერებში კარგად განაწილდეს ანუ ლეიერინგი უნდა მოერგოს ფაიერებს როგორც წესი ხშირი არის რომ ერთი და იგივე ტაიერში შეიძლება რამოდენიმე ლეიერი მოხდეს მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის რომ ერთი და იგივე ლეიერი რამოდენიმე ტაიერზე იყოს განაწილებული გამიგეთ ნუ მაგალითებს არსებობს რეალობაში მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი არის კონკრეტულ მაგალითებს მოგიყვანთ, მაგალითად, როდესაც ერთი ლეიერი რამოდენიმე სხვა ტაიერზე არის განაწილებული, არის იგივე jQuery
თუ გიმუშავიათ და თუ გაგიგეთ jQuery ვალიდატორები და საერთოდ JavaScript-ის ინტენსიური გამოყენება ვებ ბრაუზერში მიყვარ იქამდე რომ log ნაწილები ფართად ავტომატურად ბრაუზერში ანუ ძალიან ბევრი რაღაცები კეთდება ბრაუზერში იგივე თქვა ვალიდაციას რო შევხედოთ ვალიდაცია ნიშნავს იმას რომ თქვა მე თუ შევიყვანე თარიღი ბრაუზერი ავტომატურად მიმოწმებს თარიღი არის ეს თუ თუ რაღაცე შეცდომითი შეყვანა ან თქვა საბოსტო კოდი ან საკრედიტო ბარათის ნომრის სიგრძე ეგ ეგრევე ბრაუზერში მოწმდება ისე რომ მონაცემების გადაცემა არ ხდება სერვერზე რა თქმა უნდა ეს ძალიან სასარგებლოა მაგრამ სერვერმა იგივე შემოწმება მაინც უნდა მოახდინოს ხელახლა იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში შენ არ იცი რომელი კლიენტი გიკავშირდება ბრაუზერი გიკავშირდება რომელსაც JavaScript აქვს თუ გიკავშირდება API რომელსაც JavaScript-ი არ აქვს ანუ იგივე ვალიდაცია ხდება აგრეთვე სერვერზეც მონაცემების ჩაწერამდე შესაბამისად შენ ახდე ამ ფუნქციონალობის დუპლიცირებას ან ერთი და იგივე ლეიერი არის ბრაუზერშიც და სერვერზეც ეს ძალიან ბევრ უსიამოვნებას იწვევს ამ ფუნქციონალობის დუპლიკაცია რა თქმა უნდა ფუნქციონირების და ფუნქციონალობის მაგრამ ამას აქვს თავისი მიზეზები კიდევ ერთი რამის თქმა მინდოდა რომ ძალიან ხშირად ხდება ლეიერების გადანაწილება სერ გადანაწილება ფაერებს შორის აგრეთვე ანუ უბრალოდ ერთი და იგივე ეგ თქვი ანუ ერთი და იგივე ფაერში ორი სხვადასხვა ლეიერის მოხვედრა აი მაგალითად ეპები არის როგორც წესი ამის ტიპიური მაგალითები იმიტომ რომ apps როგორც წესი აქვს შიდა არქიტექტურა რომელიც აგრეთვე ლეიერებისგან შედგება და აქვს კომუნიკაცია რომელიმე სერვერ აპლიკაციასთან მაგალითად ყავიღოთ იგივე Facebook-ი ხო მას აქვს თავისი რაღაც შიდა ლეიერების არქიტექტურა და პლუს მე ეკომუნიცირება სერვერს საიდანაც ინფორმაციებს გაჩავს შესაბამისად მთლიანი API რო განვიხილოთ მთლიან კონტექსტში ევრი ლეიერისგან შედგება და სადღაც მინიმუმ 3 ლეიერი არის თვითონ API-ში მოთავსებული. ეს არის ვებში დასამუშავებელი მაგალითები, რომელიც მე დაშოთან მოვილაპარაკეთ და სამწუხაროა, რომ ეხლა არ მოხერხდება, მაგრამ არაუშავს ერთი კვირის მერე გაკეთდება. თქვენ კონკრეტულ მაგალითებზე გაივლით კომპონენტების შრეებში გადანაწილებას, რა კრიტერიუმებით ხდება კომპონენტების შრეებში გადანაწილება და მიხვდებით, რომ ზოგიჯერ ინტუიცია გვღალატობს და რაღაც კომპონენტს ვათავსებთ რაღაც შრეში, მხოლოდ იმიტომ, რომ ეს გავს ამ შრეს. და არა, და თუ კაცრა მიჩნდება შრეებს პრიზმუტიერ დამოკიდებულებების კრიტერიუმები, ის კომპონენტი სულ სხვა შრეში მოხვდება, ვიდრე ჩვენი ინტუიცია გვყარდა. შრეებს შორის დამოკიდებულებების დადგენას ნახავთ, ანუ სტრიქტი არ რელაქსტი არის, ინტერფეისებზე ილაპარაკებთ და ნახავთ როგორ ხდება რელაქსტიდან სტრიქტზე გადაკეთება, ვრაპერების შემოღებით, callbacks ილაპარაკებთ და შეიძლება ცოტათი ფასადზეც რაღაცა სტანდარტ რო თუ დარჩება. აბა, მადლობას მოგახსენებთ. და ის გაქვთ ლექციის შეფასების საშუალება და დაგვრჩა დრო კითხვებისათვის. ესე ბევრი ლეიერებზე ბევრი რამე გუშინოთ ვისაუბრეთ ისე გიორგი როცა თვითონ ესე რა პრეზენტაცია როცა ჩატარდა ან ბავშვების ამიტომ პრინციპში ბევრი კითხვა გუშინ გადაისო. არა. ასაკებია. მე მინდა ესე მაშინ ესეთი კითხვა დაგისვათ. იყო თუ არა რამოდენიმე მომენტი თქვენთვის ახალი ამ ლექციიდან? თუ არა და როგორც თუ არა და მომიწევს მაშინ უფრო უბრალოდ წინ წასული ასე ვთქვათ მასალების მოტანა შემდეგ ლექციებზე.
ესენი იმიტომ იყო რომ ვასრობი რომ გუშინ დავალება თქონდა იგივე რაღაცის გაკეთება და ახლობი და ასე ვიყავით. ყველასთვის იყო ახალი ახლა ვერ ამბობ. აი ყო. კი, შენთვის აბანო. შენთვის არ იყო შენ გააკეთე. ლეიერები შენ გააკეთე. არა, სადრო ჩვენ გავაკეთებ პრეზენტაციას და სადრო უშავოთ სიმაღლეს მოვისმენო თორმე რა. კარგი, იმედი არის სკრიპტი აი კიდე სკრიპტში ახალ რაღაცებს ნახავ. ეხლა მომეცით მე ერთი წუთი სხვა აკაუნტში უნდა შევიდე და იქ ჩაგიტარებ პატარა ძალიან საინტერესო დემოს, რომელიც ნამდვილად არ გიქნება ნანახი. კი. დაგემშვიდობებით ერთი წუთი. გაცნობილი ვარ რომ ყველა კონკრეტულ სიტუაციაში ახალი რაღაც უნდა გააკეთო და ეს ზოგადად შეიძლება მაგალითებელი ძალიან არა იმის გამო რომ დაქტიკა რო აი შეიძლება სამი არ გამოვიდა ლაბორატორიაში ლაბორატორიაში ვიღაცა არ გამომიგზავნა ესე რა ქვია ეს არის ის რომ ის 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 არის ის რომ